ქვეყანას აღმშვიდობისა, მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის, როგორ გესმით ჩვენი. კარგად მესმის, თქვენს გონი კარგად გესმით. კი, მადლობა შენა კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის. დავიწყოთ საუბარი კრემლის პოლიტიკაზე რუსეთზე იმ დაგეგმილი და მოსალოდნელი შიდაცვლილებებით, რაც 1 ივლისის შემდეგ იგეგმება. რეფერენდუმი უნდა ჩატარდეს კონსტიტუციაში რიგი ცვლილებების მისაღებად. უფრო მეტი რომ გვითხრა შენა დაგეგმილი ცვლილებების შესახებ და როგორი სახის წინა კამპანია ქონდა ამ პროცესზე. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. სწორად აღნიშნეთ, 1 ივლისს იგეგმება რუსეთში რეფერენდუმი, ანუ მოსახლეობა მიდის და ხმას აძლევს საკონსტიტუციო ცვლილებებს, სულ არის გახორციელებული 14 ცვლილება. თუმცა ყველაზე მთავარი და ფიქრობ ჩვენთვის ყველაზე საინტერესო არის ის, რომ რუსეთში ვლადიმერ პუტინი თავის მართლობას კიდევ 12 წლით, მინიმუმ 12 წლით გაიხანგრძლივებს და საშუალება ექნება, რომ ხელისუფლებაში დარჩეს 2036 წლამდე. მიუხედავად იმისა, რომ არჩევნები მომავალი არც საპრეზიდენტო არჩევნები 2025 წელს იმართება რუსეთში, პუტინმა ჯერ კიდევ დეკემბერში გააჟღერა კონსტიტუციის შეცვლის იდეა. ბევრი ვარაუდობდა, რომ ეს იყო საკმაოდ ადრეული, იქნა გამომდინარე, რომ კიდევ 4 წელი აქვს მას ასე ვთქვათ ხელისუფლებაში ოფიციალურად. თუმცა ამ ყველაფერს თავისი რაციონალური მიზეზები შეიძლება ჰქონდეს. პირველ რიგში ის, რომ რუსეთ პუტინი ამ შემთხვევაში თავის ოპონენტებს უგზავნის მესიჯს, რომ იგი არც არ მიდის და 2024 წლის მერე ხელისუფლებაში ჩდება და შესაბამისად თუ კი ვინმე აქვს ილუზია, რომ 2024 წელს პუტინი უნდა ჩაანაცვლოს, შეუძლია იყოს მშვიდად, იმიტომ რომ ფაქტობრივად გამორიცხული ეს ყველაფერი. ნუ რა შეეხება ცვლილებებს, ჯერ პირველ რიგში აღნიშნა იმას, რომ რეფერენდუმი უნდა ყოფილიყო 22 აპრილს, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ კორონავირუსის ინფიცირებულთა რიცხვი საგრძნობლად გაიზარდა მარტში და აპრილში, გადაიდო რეფერენდუმი და 1 ივნისს განაცხადა პუტინმა, რომ რეფერენდუმი გაიმართებოდა 1 ივნისს, იქიდან გამომდინარე, რომ სიტუაცია კორონავირუსის თვალსაზრისით რუსეთში გაუმჯობესდა. რა შეეხება ცვლილებებს, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ცვლილება, რასაც რუსული მხარე ხშირად აპელირებს ქვეყნის შიგნით, არის ის, რომ რუსულ ენას მიენიჭება განსაკუთრებული სტატუსი, რომ ქორწინება განისაზღვრება როგორც მამაკაცი და ქალის ერთობა და დადგინდა 25-წლიანი რუსეთში ცხოვრების მინიმუმის მოთხოვნა იმ კანდიდატისთვის, რომელსაც მომავალში სურვილი ექნება, რომ საპრეზიდენტო არჩევნებში მიიღოს მონაწილეობა, რუსეთის დუმას გაეზარდა უფლებები და რაც თავარია, ნუ ეს ზედიზედ სიტყვა ტერმინი ამოღებული იქნება კონსტიტუციიდან, არო თუ კი აქამდე კონსტიტუცია გრძელავდა, რომ პრეზიდენტს არ ჰქონდა უფლება არჩევნებში კენჭი ეყარა ორი ვადის გასვლის შემდეგ, პუტინის შემთხვევაში როდესაც ორი ვადა გავიდა, შემდეგ გადაინაცვლა შედარებით უკან, გახდა პრემიერ-მინისტრი, შემდეგ ისევ ხელახლა იყარა კენჭი. ამ შემთხვევაში 2024 წელს უკვე უფლება ექნება, რომ ორი ვადის გასვლის შემდეგ კიდევ ერთხელ იყაროს კენჭი და გახდეს რუსეთის პრეზიდენტი. თუმცა საინტერესო არის ის, რომ რუსეთში ადამიანებმა რა თქმა უნდა იციან, რომ საკონსტიტუციო ცვლილებები მიმდინარეობს, თუმცა წარმოდგენა არ აქვთ ამ 14 პუნქტიდან, რომელი არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ზოგადად ეს 14 პუნქტი რას გულისხმობს. ადამიანები ძირთადად ინფორმირებული არიან იმაზე, რომ აი მაგალითად ესეთი რეკლამა გავიდა, პირველი რეკლამა რაც იყო, ბავშვი არის წარმოდგენილი, რომელიც უნდა ეშვილოს გეიმწყვილმა, ასე ვთქვათ, და რუსი ქალი კითხულობს, რომელიც ამ ყველაფერს უყურებს, ასეთი რუსეთი გინდა თუ არა, წადით რეფერენდუმზე, ხმამიეცით საკონსტიტუციო ცვლილებებს და ასე შემდეგ. ანუ ძალიან ესეთი სწორი კამპანია აქვს, სწორ ბრჭყალებში, რა თქმა უნდა, იცის თუ რაზე უნდა ითამაშოს კრემლმა, ანუ რა ნარატივზე უნდა ჰქონდეს უფრო მეტად ყურადღება გამახვილებული და შესაბამისად მგონია, რომ საკმაოდ მარტივად რეფერენდუმზე ადამიანები მივლენ და ხმას მისცემენ საკონსტიტუციო ცვლილებებს, თან იმის გათვალისწინებით, რომ მინიმუმს უარ დადგენილი არ არის, რამდენი ადამიანს მივა რეფერენდუმზე ლეგიტიმურად ჩაითვლება ეს ყველაფერი. ჟანა, ჩვენ ერთგვარ დავიწყეთ უკვე პუტინის შესახებ საუბარი, მიმოვიხილეთ ხელისუფლებაში ის, როგორ ანერგიზით იმყოფებოდა, თუმცა აქ მეორე საკითხია, როგორ ცდილობს პუტინი თავად ასევე კრემლის პროპაგანდისტული მანქანის დახმარებით, რომ საკუთარი ძალაუფლების შესახებ თუნდაც ისეთი მითი შექმნას, ან დათესოს პანიკა შიში თვითონ როგორც ქვეყნის შიგნით მოსახლეობაში, ასევე მსოფლიოში სხვადასხვა გზით, ეს იქნება აგრესიული განცხადებები თუ პირდაპირ პოლიტიკური მკვლელობები. ჩვენ არაერთი პოლიტიკური მკვლელობა გვინახავს, შემზარავი მკვლელობა გვინახავს, აი ამის შესახებ გვინდა თუ თქვენთან უფრო ცხლად ვისაუბროთ, რა მესიჯების მატარებელია ეს მოქმედებები, რატომ მიმართავს პუტინი ასეთ გზებს ზოგადად და მსგავსი რიტორიკით მსოფლიოს მიმართებით საუბარი, რას გვეუბნება ზოგადად? პირველ რიგში გეტყვით იმას, რომ ეს რაც დღეს რუსეთში ხდება, არის უფრო გადმონაშთი წარსულიდან, რომელსაც ასე ვთქვათ ფრთები შეასხა უბრალოდ პუტინმა. ანუ მკვლელობები როგორც ტაქტიკა
შეკვეთილი ყოველ როგორც ტაქტიკა ოპონენტების გასანეტრელობად ახალი არ არის, მოდის ეს საფსლა კავშირიდან, ხდებოდა ესენის პერიოდშიც და ნუ პუტინმა იქნა გამომდინარე გავლენები დიდი აქვს და ფაქტობრივად ერთპიროვნული მართველი არის, ასე ვთქვათ, კიდევ უფრო განავითარა ეს პროცესი. ანუ ჩემ ინფორმაციით 21 ჟურნალისტი არის უკვე გარდაცვლილი, ან საეჭო ვითარებაში გაუჩინარ, რომელზეც არაფერი არ ვიცით პუტინის მართველობის პერიოდში. Ну, а არ ვიცი, რამდენი ბიზნესმენი, ბლოგერი თუ სხვა ოპონენტი უბრალოდ გაქრა ან გარდაიცვალა. ვიცი, რომ საზღვარგარეთ ბოლო 14 წლის განმავლობაში რუსეთის სპეცსამსახურების შესრულებით და რა თქმა უნდა პუტინის დაკვეთით დაიღუპა მინიმუმ 33 ადამიანი, ну, მათ შორის ზენფან ხანგოშვილი, რომელიც დღეს უკვე ოფიციალურად გერმანიამ დაზდობრალი რუსულ მხარეს სამკლავების შეკვეთაში. Ну, ეს არის პუტინის ხედვა. აგზავნის მესიჯებს გარეთ, რომ ქვეყნის შეგითაც რა თქმა უნდა ქვეყნის გარეთაც, რომ პუტინის პირადი მტერი ვინც იქნება, მას ასე თქვა დიდი დღე არ უწერია. ერთ საინტერესო ფაქტს გეტყვით, როდესაც დიდი რუიანი სამიტი იმართებოდა 2006 წელს პეტერბურგში, ან პუტინი ამისთვის ემზადებოდა მსოფლიო ლიდერებისთვის, რომ იმასპინძლა, პარალელურად რუსეთის დუმაში მიიღეს კანონი, რომელიც ასე თქვა ნებას აძლევდა რუსეთს რომ ექსტრემისტები დაეხოცა ქვეყნის გარეთ. ექსტრემისტებში რას გულისხმობთ? ანუ ნებისმიერი ადამიანი, რომელიც პუტინისთვის და კრემლისთვის არის ექსტრემისტი, ექსტრემისტი, ანუ შეიძლება განისაზღვროს და გაიშალოს და ასე ვთქვათ, რელევანტური იყოს ნებისმიერი ადამიანის, მათ შორის ჩემს, რომელიც სიტყვაზე არ ეთანხმება პუტინს და ანუ ამ კანონის საშუალებით პუტინს აქვს უფლება, რომ ვთქვათ, FSB-ს უთხრას, რომ აი ეს ადამიანი არ იმსახურებს სიცოცხლეს და ასე ვთქვათ, უნდა იქნეს ლიკვიდირებული. ხო, ანუ ესეთ სახელმწიფო არის, ასე უმკლავდებიან ოპონენტებს. იქნებ გამომდინარე, ძირითადად კრიმინალები მართავენ მაგ ქვეყანას დაწყებული რეგიონალური ორქებიდან, ამ შემთხვევაში კადიროს გულისხმობ პუტინის დამთავრებული, რომელიც ჩემი აზრით ყველაზე დიდი კრიმინალია. რა თქმა უნდა, ნუ საკურველი არ არის, რაც ხდება და ყველაზე დიდი პრობლემა კი ის არის, რომ შემჩერებელი ამ ქვეყნის ჯერჯერობით არაფერი არ ჩანს, მიუხედავად იმისა, რომ აი თუნდაც კრიპალების შემთხვევაშიც პოლიტიკური ასე თქვა ურთიერთობები დიდ ბრიტანეთსა და რუსეთს შორის საკმაოდ დაიძაბა და დღეს გერმანიაც პირდაპირ ადებს ხელს რუსეთს, რომ თქვენი შეკვეთილი არის ხანგოშვილის კვლევა. Ну, ფაქტია, რომ ეს ადამიანი და თვითონ ქვეყანა და მის სპეცსამსახურები არ ჩერდებიან და აგერ მსხვერპლთასია რუსეთის იზრდება და იზრდება ყოველწლიურად. ჟანა, თქვენ რამზან კადიროვი ახსენეთ გაბუნის საქმესთან დაკავშირებით. ძალიან საინტერესოა ის ფაქტი, რომ როდესაც გავრცელდა ეს ინფორმაცია ქართული მედიის საშუალებით და არა მხოლოდ ქართული მედიის საშუალებით, კადიროვი კვლავ გამოეხმაურა ამ ამბავს და შეიძლება ითქვას, რომ ამ გამოეხმაურებაში ერთგვარი მუქარა შეგვიძლია ამოვიკითხოთ. ჩვენ კვლავ ამ შემთხვევაში რა სცენარს შეიძლება მოველოდოთ, ან რა რეაგირება შეიძლება იყოს უფრო მეტად საჭირო ჩვენი ადგილობრივი შიდა პოლიტიკიდან თუ საგარეო უწყებების ჩართვით? ხო, ну, კადიროვის ბოლო განცხადება ფაქტობრივად დაადასტურა, რომ ეს ადამიანი, ასე ვთქვათ, მოტივირებულია, რომ გიორგ გაბუნია ბოდიში მოიხადოს. ეს ბოდიშის მოხდაზეც გავამახვილებდი ყურადღებას, რომ ესეთი სერია აქვს წამოწყებული კადიროვს, რომ ნებისმიერი ადამიანი, რომელიც ასე ვთქვათ, მისი მოწინააღმდეგეა, აიძულებს, რომ ბოდიში მოიხადოს, შემდეგ ამ ვიდეოებს ტვირთავს ვირტუალურ სივრცეში და თავის ასე ვთქვათ პირადეგოს აკმაყოფილებს. Ну, გაბუნიასგან ეხა ეს გამორიცხულია, ადამიანი თვითონ აცხადებს, რომ ბოდიშს არ მოიხდის. აქედან გამოდინარე ფიქრობ, რომ კადიროვი ბოლომდე მიიყვანს იმას, რაც განზრახული აქვს და ფიქრობ, რომ საკმაოდ ლოგიკური არის, რასაც ვედავებით ამ შემთხვევაში იმას, რომ თვითონ კადიროვმა შეუკვეთა გიორგი გაბუნიას მკვლელობა. Ну, ჩემი პირადი პოზიციაა, რომ მაქსიმალურად თემა უნდა დარჩეს აქტუალური, ბევრი უნდა ვილაპარაკოთ, არა მხოლოდ საქართველოსში, არამედ ჩვენს პარტნიორებთან დასავლეთში. ჩვენ, ანუ გიორგი გაბუნიას უსაფრთხოება პირდაპირ დაკავშირებული იმაზე, თუ რამდენს ვილაპარაკებ და რამდენად ხშირად ვილაპარაკებ ამ თემაზე. ანუ თემა თუ დარჩება აქტუალური, ამ ადამიანის უსაფრთხოებას ასე. ჟანა, აი ხშირად ჩვენ გვახსოვს კადიროვის განცხადება გიორგი გაბუნიასთან დაკავშირებით, ჩვენ წინა წელსაც ვიხილეთ, ეხლაც გამოეხმაურა, თუმცა გვახსოვს თავიზოზე ობამაზეც ამბობდა და ობამას მიმართულებითაც აღწერდა განცხადებას, თუმცა ეხლა ობამას სხვა მასშტაბის პოლიტიკოსი იყო, თუმცა კი ბუნებრივია, მაგრამ აი ამ კონტექსტში, როდესაც საქართველოა აქ გაცილებით თქვა საფრთხეების თვალსაზრისით უფრო მეტი საფრთხეა, აი ამ ფაქტზე თვითონ თქვენ როგორ შეაფასებთ ჩვენი სამართალდამცავების გამოხმაურებას? რაც მნიშვნელოვანია,
ხელისუფლების და შესაბამისად მისი ვერტიკალის განცხადებებს ეს ფაქტი როგორ მიეწოდა ჩვენს საზოგადოებას და რამდენად მნიშვნელოვანია სწორედ რომ დღის წესრიგში უფრო ადეკვატური განცხადებები გავაკეთოთ არ მხოლოდ ქვეყნის შიგნით თუნდაც პარლამენტში არამედ ჩვენს დასავლელ მეგობრებთან რა შეიძლება რომ რა მესიჯები შეიძლება გავუშვათ დასავლეთში პირველ რიგში არ დაგეთანხმებით რომ საქართველოს უფრო საფრთხე არის იქიდან გამომდინარე ტერიტორიულად ახლოს ვარ ჩეჩნეთთან და ნუ სხვა კავშირებიც გვაქვს იგივე ხანგოშვილი ბერლინში მოკლეს გვაქვს მაგალითები, როდესაც სწორედ თვითონ კადიროვის ასე თქვა შეკვეთით ადამიანებს კლავენ ვენაში, დუბაიში. არის შემთხვევა, როდესაც ადამიანი მოკლეს ვაშინგტონში, დედაქალაქში ამერიკის ერთ-ერთ სასტუმროში. ანუ არ ფიქრობ, რომ დედამიწაზე არსებობს ადგილი, სადაც რუსეთს და თუნდაც კადიროვს ასე თქვა კავშირები არ ექნება და სასურველ პიროვნებას და ვერ მიაღწევს. ანუ ჩემ პირადი პოზიცია არის, რომ ამ თემაზე როგორც უკვე აღნიშნე აქტუალურად უნდა ვილაპარაკოთ, რომ ჩემი აზრით თუ თემა დარჩება ასე თქვა დღის წესრიგში, გაგონიას უსაფრთხოება სამეთო ზრუნულობთ, გარდა ამისა მგონია რომ უნდა ყავდეს რა თქმა უნდა კარგი დაცვა და გარდა ამისა მგონია რომ რაც არ უნდა ვილაპარაკოთ მოგწევს თუ არა გაგონია, ხელისუფლებიდან დაწყებული გულისხმობ პრემიერ-მინისტრი, პრეზიდენტი, ნებისმიერი მოხალაკი დამთავრებული დღეს გიორგი გაბუნიას ნებისმიერი ქართველი უნდა უცხადებდეს სოლიდარობას, აბსოლუტურად უპირობო სოლიდარობას, იქნება გამომდინარე რომ საქართველოს მოხალაკის სიცოცხლე ლაქია კადიროვის ასე თქვა მოტივები თუ არ ვიცი, ეს იყო ეს FSB თუ გურუ, ამას მნიშვნელობა არ აქვს, არის დღეს საფრთხეში. აქედან გამომდინარე სწორი მგონია, ანუ არც უნდა დავალოდოთ ჩემი აზრით გამოძიების დასრულებას, იმიტომ რომ უკვე ცხადი არის, უკვე გვაქვს ინფორმაცია რომ ეს ადამიანი თავის არ მოსულა საქართველოში, გოკოს გულისმო, თავის ინციდენტზე არ ჩამოსულა აქ და გიორგი გაბუნიას მკვლელობა არ განუზრახავს. უკვე გვაქვს ასე თქვა ხელშთაღები და ფაქტები, რომ ეს ადამიანი წარმოგზავნილი იყო რუსეთიდან, ის მიერია ეს ამის გამოძება დაადგენს და ფიქრობ, რომ უფრო მკაფიო განცხადებები უნდა გაკეთებოდეს ხელისუფლების მიერ, მათ შორის პრეზიდენტის მიერ, რომელიც აცხადებს, რომ ამის უფლება არ აქვს, რა თქმა უნდა პრეზიდენტს ყველაზე მეტი უფლება აქვს, რომ თავის მეგობარ, ჩვენი ქვეყნების მეგობარ პრეზიდენტებს მიაწოდოს ამაზე ინფორმაცია და უფრო აქტიური ჩართულობა წამოვიდეს. და ის აქცენტები რაც დღეს გაკეთდა, რომ რაღაცა შიდა დესტაბილიზაცია შეიძლება ქონდეს შემდგომში, საფუძველი აბსოლუტურად მიუღებელი და წარმოუდგენელი, ამაზე არც კი უნდა ვსაუბრობდეთ. დღეს მგონია, რომ მთელი არის გაერთიანებული უნდა იყოს უკაცრავად ერთი ადამიანის, გიორგი გაბუნიას სიცოცხლის დაჰაცავა და ამ ადამიანის გარშემო. დიდი მადლობა ჟანა, რომ იყავ ჩვენ სტუმარი და შესაძლებლობა გქონდა ამ თემებზე გვესაუბრა თქვენთან ერთად. ჟანა სირბილაძე, ტექსასის A&M-ის უნივერსიტეტის ბუშის სამთავრობო და საჯარო სამსახურის სკოლის მაგისტრანტი. დიდი მადლობა ჟანა, წარმატებებს გისურვებთ.